მოგესალმებით, დაბრუნდი ისე Mafia 3-ით, კიდე რაღაცებს გეტყვით მოკლედ, როგორც მუშაობ ხოლმე, ძალიან ბევრ საუბრობ ვიდეოების გადაღების პროცესში და რატომაც არა ბარემ. ესე იგი, რაც შეეხება ანას მისიებიდან როგორც გავიგე, ხა დამჩა მხოლოდ აი ეს ერთი მისია, ამას ალბათ კიდე შევასრულებ ხა ბარემ და მე მგონი მორჩება ყველაფერი რაც შეეხება ანას. ესენი ყოფილა DLC-ები, ანუ დამატებითი კონტენტი ყოფილა ეს ახლა რაც ვაკეთებდი და არ ყოფილა ანუ თავარ მისიასთან კავშირში არ იყო არანაირად, უბრალოდ დამატებითი მისიები იყო რა, რაც არ ვიცოდი და არ გავითვალისწინე, იმიტომ რომ მე ვიდეოები რომ ვნახე YouTube-ში, აღმოჩნდა რომ ყოფილა ეგრე დამატებითი მისიები. თუმცა, როგორც წინაზე თქვი, ანუ ეგ ისეთი არაფერი, ანუ პრობლემას არ წარმოადგენს იმ ხრივ, რომ მაინც ესე რომ ვთქვათ, ანუ საინტერესო იყო რა, კარგი იყო და პირადად მომეწონა ეგ მისიები, ანუ თავად ანასი. კი, რა თქმა უნდა, იყო 1-2 იდიოტობა რაღაცა, მაგალითად ეხა წადი იქ და რაღაცა შეამოწმო, მე აქეთ მოდი ეს შეამოწმო, მაგრამ საბოლოოდ ისე დამთავრდა, რომ საინტერესო იყო ეგ ყველაფერი. ეხლა რაც შეეხება Xbox-ის კონტროლერს და კიდე роуტერს, რომელზეც ვლაპარაკობდი წინაზე, კომენტარი არანაირად დაწერილი, ამიტომაც არ ვიცი თქვენ რას ფიქრობთ ეხლა მაგაზე, ან რას ფიქრობდით ასე შემდეგ, უბრალოდ მე გეტყვით ჩემს აზრს და იმას თუ რა გავაკეთე და როგორ გავაკეთე. პირველ რიგში დიდი საუბარი გამოვა, მაგრამ მოდი ჯერ Xbox-ის კონტროლერზე ვილაპარაკოთ და ეს მანქანა კიდე როგორი დაჟანგული არის ნახე პროსტა. ხო, Xbox-ის კონტროლერი რო ვიყიდე, ძვირი რა, 179 ლარი ხა კონტროლერისთვის არის ძალიან ძვირი, თუმცა 219 ღირს თავად PlayStation-ის და ეგ კიდე უფრო ძვირი არის. და PlayStation-ის კონტროლერს არ გიჩვენთ პირადად, იმიტომ რომ თუ თავად არ არის PlayStation-ის თამაშები, ამ შემთხვევაში შეიძლება ვერ გამოიყენოთ სხვა თამაშებში PlayStation-ის კონტროლერი, იმიტომ რომ დიდი ვარაუდით ამოაგდებს Xbox-ის კლავიშებს რა, ანუ ეკრანზე. აი ხო ვიცი ხა იქ მაგალითად ჩაჯდომის დროს რო წერია, I რო წერია ხა მანდ. ანუ PlayStation-ის კონტროლერი რო გეკავოს ხელში, მაინც Xbox-ის რაღაცას ამოაგდებს მანდ რომ ამას დააჭირია, როგორც მე ვიცი და როგორც მე გავიგე ყოველ შემთხვევაში. და ანუ უმეტეს თამაშს კიდე არ უკავშირდება ეგ Xbox-ის PlayStation-ის კონტროლერი იმის გარეშე თუ რაღაცა პროგრამები არ ჩაიწერე და ასე შემდეგ. და Xbox-ად შეეხება, ანუ ეგრევე დააკავშირებ და ეგრევე კავშირდება. ან კაბელით ან ელემენტებით და Bluetooth-ით. მიხარი რო ხედავ კიდევ. სადა შენი მანქანა? ეგრე დავაყენე ჟანგიანია მთლიანად. აუ, მართლა შემაჯინა? კაი. სემისთან წამყვანე. ნამდვილად? კი. მამა ჯეიმსო მითხრა ანაზეო, ამ შენს მეგობარზეო. ის გარდაიცვალა. სად ხვედი ბოლოსო? ფერმაში ცხოვრობდიო? სანამ მამა ჩემი ცუდად გახტაო რა, მანამდე მუშაობდი თუ. და მე კიდე რაღაცას ხო აღარ გავიგონე კარგად, ანუ მანქანის ხმა რო ისმის კიდე ფიზიკურად არ მისმის ესიერად. მამა ჯეიმსო მითხრა რომ მოშორებით არჩიო. მოკლედ მე მითხრა მამა ჯეიმსმა რომ შენ მიდიოდი მარკონების წინააღმდეგო რა, ვინც ეგ ყველაფერი გააფუჭაო, ანუ ჩემი ცხოვრება ფერმაში ალბათ რა, ეგ რეგულირდება და ლინკოლნმა უთხრა რომ კიო მიდივარ მაგენსკენო, ეხლა უნდა მიხედო მაგათო. მოკლედ ვცადე რაღაც თამაშები, თან ვიბრაციაც აქვს კიდე სხვათა შორის მაგ Xbox-ის კონტროლერს და მომწონს ის ფაქტი, რომ დატენვა არ ჭირდება რა, ანუ ეგრევე შეერთებ, ანუ შეიძლება რომ უყიდო რაღაცა დამტენივით და ეგრე გამოიყენო ელემენტის დამტენივით. მაგრამ უფრო მარტივი არის რომ semi renovation, აჰა. Where you going? უი. უნდა შევძეთ ეს შევიდეთ შიგნით. მაგრამ უფრო მარტივია რომ აი ელემენტი იყიდო ენერგიზერები და ნუ მარტივად ითამაშო ეგრე. Battlefield-ში მუშაობ შეულებრივად, როცა გესრიან ვიბრაციას გამოცემს. Mortal Kombat-ი გავტესტე კიდე, მანდაც მუშაობ შეულებრივად, როცა დავარდები ძირს ან ვიღაცა დაგარტყამთ, მაგ დროსაც კიდე ვიბრაცია აქვს. Mafia-ში არ გამიტესტია, მაგრამ კიდე გავტესტე რაღაცა, ნუ სხვადასხვა თამაშებში გავტესტე რა ერთ სიტყვით. და ძალიან კარგი არის. Dead by Daylight-ში კიდე ასევე გავტესტე. უბრალოდ ერთი ის არის, ანუ რა უნდა ვქნე ხა, შენ შემოხვიდე თუ მანქანა უნდა შემოვიყვანო. ანუ ვსო. Red Dead Redemption-ში გავტესტე კიდე, როცა Red Dead-ში ცხენი ახტება ზემოთ და ქვემოთ დახტება, რაღაც ეგეთი მსგავსი მოხდება, მაგ დროსაც კიდე ვიბრაცია აქვს, ანუ ძალიან მაგარი რამეა რა, უბრალოდ მე მიჩვეული არა ვარ ფიზიკურად კონტროლერს და მაგიტო არ შემიძლია ვერ ვეჩვევი რა ესე მარტივად. ანუ ამას გახსნა უნდა ეხლა სემი რომ თავიდან გააკეთეს. შენ
improvements here and there. კიდე რომ რენოვაცია გააკეთო, ლინკოლნმა უთხრა და ამ გოგომ უთხრა, არა, მე კი არა, შენ უნდა გააკეთო ეს, მე დაგეხმარებისეო. People in the holler need to see black folks owning their own, just like Sammy did. Look, if you want, just get me the cash I need to start repairs. მოკლედ შავკანელებს უნდა გქონდესო რამეო რა და დაგეხმარებიო გაკეთებაშიო. უბრალოდ შენ ფული მომეციო მაშინო და ეგ არისო. კაი, ესე იგი, ნახე ფული რა შემჭირდება თურმე როგორც ჩანს. ესე იგი, ამას ჭირდება 20,000, მე ხა არანაირი ფული არ მაქვს საერთოდ. ნუ მაქვს ჯამში, ანუ სეიფიდან თუ გამოვიდან მაგ ფულს, მექნება რაღაც 11,000-მდე. მაგრამ მოდი ახლა რო ხენდიცი, შევიტანოთ ეგ ფული ჩვენ სეიფში. და მე თუ რაღაცა მისიებს გავაკეთებთ და თუ მოვკვდებით, ნუ ფული არ დაგვეხარჯება მაინც, იმიტომ რომ სეიფში იქნება ბარემ. და საბოლოოდ მე რენოვაციის გავაკეთებ კიდე ამ ადგილას. ნუ ვერ შეგვიძლია რომ ბოლომდე მოვაწყობ, იმიტომ რომ ძალიან ძვირი დაждდება, მაგრამ რაღაცას ვიზამ რა ერთ სიტყვით. კაი. ხო, 11,740 და მჭირდება კიდე 10,000 იმისათვის, რომ გავაკეთო აქ რაღაცეები. მაგრამ ამ თლიანად არ მგონია, რომ 20,000 იყოს ამის გაკეთებას, იმიტომ რომ ნახეთ რაღაცეები ეხლა აქ. ესე იგი, upgrade-ები ნახეო. შევიდეთ ახლა აქ. და first floor and restore the basement to its former glory. ან პირველი სართული და იქნება კიდე ეგრეთ წოდებული პადვალი, რომელიც გაკეთება 20,000-ად. ისე როგორც ძველებურად იყო. კარგი. არა პრობლემა, მაგაზე ფულს დავაგროვებ და ნახოთ რას და როგორ გავაკეთებ. მანამდე ახლა გავიდეთ ჩვენ აქედან. რენოვაციებს მე რა მივხედავ. ერთი მანქანა მჭირდება და გავაკეთოთ სხვა მისიები მანამდე. იმიტომ რომ უეჭველი მომიწევს ახლა, კაი რა, ვინ რეკავს ახლა პოლიციაში. უეჭველი მომიწევს ვერდით მისიების გაკეთება, ესეთების რომლებიც ფულს მაძლევს. და ნუ რაღაცა მომიწევს ბარემ ჯანდაბას. მოიცა. კაი, ერთი წამით რა მისიები დაგვჭირა ახლა ჩვენ რო გავაკეთეთ. მოდი მთავარი მისია არის მგონი ეს და აქეთ წავიდეთ, იმიტომ რომ ბარემ აქეთ უნდა მივიდე ისედაც. ხო, routers კიდე რაც შეეხება. routeri როცა ვიყიდე და მოვიტანე სახლში, კიდე კაი რო ფაზაკლებით იყოს რაღაცა 160 ლარი ყიდა, მაგრამ ასად ვიყიდე მე. ეს არის Wi-Fi 6, მაგრამ Wi-Fi 6 რომელსაც აწერია, ეგ გასცემს Wi-Fi 5-ს. და Wi-Fi 6E თუ აწერია, მაშინ ეგ გასცემს Wi-Fi 6-ს. არ ვიცი რატო არ ეგრე სულელურად, მაგრამ ნუ ეგრე არის რა. ხო და რომ მოვიტანე მოკლედ ეგ routeri სახლში, დავიწყო დაყენება ჩემით, იმიტომ რომ როგორც თქვი წინა ვიდეოში მინდოდა რომ მე გამეკეთებინა. ყველაფერი გამოვაერთე ძველი routeri-დან, დავაერთე ამ routers-ზე, ინტერნეტი ჩაირთო, ანუ ეს ინტერნეტს გამოსცემდა ჩვეულებრივად ისე რომ პრობლემა არ ქონია არანაირი, მაგრამ იქ ეწერა ძახილის ნიშანი, ანუ დაკავშირებული არის ინტერნეტთან, მაგრამ ინტერნეტი, ნუ არ იჭერს ესე რომ ვთქვათ, ანუ ინტერნეტის გარშე არის დაკავშირებულიო. მიგვირდა ანუ რა უნდა გამეკეთებინა სხვა, იმიტომ რომ ყველაფერი მქონდა სწორად შეერთებული. ნუ ვიცოდი რომ ეგრე მქონდა სწორად შეერთებული და მივყავი ინსტრუქციასაც. მე აპლიკაცია გადმოწერე კიდე მაგ TP-Link-ის. შევედი მაგ აპლიკაციაში, პაროლის დავაყენე, ყველაფერი გავაკეთე ასე თუ ისე სწორად. მე გამახსენდა ის ფაქტი, რომ მითხრა ბევრმა, რომ ის თეთრი routeri, რომელიც ახლა აყენია, ანუ Huawei-ის routeri, რომელიც მაგთმა დააყენა, მაგას ვერ შევცვლიდი, ანუ ეგ იქნებოდა რაღაცა ადაპტერივით. ხო და მე გადავწყვიტე ისე გამეკეთებინა, რომ ყველაფერი გამოვაძვრე იქედან და ადაპტერის მსგავსად დავაკავშირე მაგ TP-Link-ის routeri-ის რაღაც კაბელები თავად იმ ახალ კერდა ძველ routers, ანუ Huawei-ის routers და ასე თუ ისე გამოვიდასავით რა, ანუ როგორ იყო იცი? Huawei-ის routeri-ც ავრცელებდა Wi-Fi-ს, ანუ ძველი MAC-ის routeri-ც და ეს ახალი routeri-ც Wi-Fi-ს ავრცელებდა. უბრალოდ ახლიდან გამოსული Wi-Fi იყო კავშირის გარეშე და ძველიდან იყო ჩვეულებრივად როგორც მქონდა Wi-Fi მანამდე სანამ TP-Link-ს ვიყიდიდი. ხო და ანუ ძალიან დავიბენი რა, მე ვერ გავიგე რა ხდებოდა. თან მე ტელევიზია გაითიშა კიდე და მაგაზე ხო კიდე მოკლედ ჩემი ბაც მითხრეს რომ აი ვაფშე არ გინდა ამის ყიდვაო. მე მოკლედ დავრეკე მაგთიში, გავესაუბრე იმათ და მითხრეს რომ ყველაფერი გაკეთებული გაქვს კარგად, უბრალოდ ერთი პრობლემა ის არის რომ შენ ინტერნეტის კაბელი შეერთებული გაქვს LAN 4-შიო და LAN 4 არის ტელევიზიისო და ეგ უნდა გადაერთო ან LAN 1-ში, LAN 2-ში ან LAN 3-შიო. გამოვაძვრე ეგ, შევაერთე LAN 1-ში მე მგონი და ყველაფერი მემუშავა კარგად. უბრალოდ მე პრობლემა ის იყო რომ ორი ინტერნეტი მქონდა და მაგაზე კიდე გეტყვით მე, ანუ ტელევიზიაც მე ჩაერთო ეგ რო გავაკეთე. კაი, აი თავარი მისიაც კიდე კაი.
You ever heard of Enzo Conti? Enzo Contis მიერ კარგი რამე? კი, სემის მითხრა რაღაცაა. 61 არის. Barclay Mills for decades. Barclay Mills started off the railroad and moved on into industrial waste. All the heavy construction equipment and supplies for the casino, steel, concrete molds, that kind of thing, was all brought in via Enzo's trains. მოკლედ იმ კაზინოში რაც კეთდება, ყველაფერს ას Enzo's მატარებელი ამარაგებსო. Shit has to be worth millions. Enzo didn't just hand it over to any cat who walked in the door. Marcano's a felon, so he's got to have a partner, someone who's legit. If he does, that person's buried deep. I went through the paperwork, it's a goddamn maze. Which means we need to get Enzo to tell us who it is. According to my sources, Enzo's not a big fan of the casino, thinks anyone who's not Sal Marcano's gonna end up getting fucked. So I might be able to use that to flip him. Probably have to squeeze him pretty hard, but it's worth a shot. He's still involved in the railroad and has to store all that industrial waste somewhere, so I'd start there. Once I take his district from him, I'll give him a call from the motel, offer him an out. And if that fails, you could always give him a Hanoi hangman. მოკლედ ტიპიურად ვრცელდება ეხლა აქ ისტორია ისევ რომ ესე იგი იმ მარკონოს კაზინოს ვიღაცა კაცი ამარაგებს ეს ენზო მარკონოს კიდე ვიღაცები ყავსო იმან თქვა იმ დეტექტივმა და ვცდილობ რომ გავარკვიო მაგას შესახებ მაგრამ აუ რა კაი კორვეტია რა აი გუშინ დავინახე კიდე ერთი შავი კორვეტი აი ძალიან მაგარი იყო ხო და ანუ მარკონოზე გავიგებ ენზოს დახმარებით ანუ უნდა მივიდე იმ ადგილზე სადაც იმ კაცს ყავს მატარებელი და საიდანაც მატარებელზე რაღაცა ტვირთებს და მე ამარაგებს უკვე იმ კაზინოსო ეგო მილიონები ეღირებაო რა ხო და უნდა მივიდეს ხა მან და გავარკვიოთ თუ რა და როგორ ხდება მაგრამ აქ რამდენჯერ არ ვიცი აბა აბა ნახე ვინ არის კაი ეკონი რო ხედავ რო სუნთქაო ჭანდაბა რივეროუში რო იყავი Barclay train ამისგან ვიგებთ ინფორმაციას მატარებელზე What's Santini up to? He's the protection man here in Barclay. You want to see whatever you put on a train end up where it's supposed to be? You gotta pay Pete's people. Sounds kind of small time for one of Marcano's outfits. Give the man a prize. Ever wonder why this city's got so many guns? Marcano and Enzo got Santini running them. You bust up them deals and you put the ну ესეც კიდე გვერდით მისიებია რა. I'll see about getting my hands on that map. Be seeing you. You know the drill. Lean on Santini's people, see what they got to say. ხო, გასაგებია. ანუ ესე იგი, მთავარი ბოსი არის მარკონო და მარკონომდე უნდა მივიდეთ იმის გაკეთებით, რომ უნდა დავხოცოთ ან ნენელა უნდა გავარკვიოთ თუ ვინები არიან ეს ხალხი რა. აუ, სამი გაიხსნა? ეს უნდა გავაკეთოთ, ეს უნდა გავაკეთოთ, ეს და მე მივიდეთ ამასთან. ნუ კაი ჯანდაბოს. მანამდე რაუტერზე მოგიყვებით კიდე. მოკლედ, ორი Wi-Fi იყო. ხო და ვიცი ეს ამე ახლოს რომელიც არის იმასთან მიმოჯერ. ან და აქეთ მაინც მომიწევს გამოსვლა და მოდი აქ წავიდეთ ჯერ. ხო და მე თავად მაგთის ოპერატორმა მითხრა რომ თუ გინდაო საერთოდ თუ გაგითიშაო იმ Wi-Fi-ს ანუ ჩვენ ძველ რაუტერს, იმიტომ რომ მაგას ფიზიკურად ვერ მოხსნი მაინც ისე არ იმუშავებს არაფერიო. და მეთქი ანუ კაი არა პრობლემა გამითიშეთ იმიტომ რომ მაინც არ მჭირდება ეს ახლა ორი რაუტერის ყოფნა ან გაკეთება რა თქმა უნდა საერთოდ სახში თქო. ან შემეძლო რომ გამეკეთებინა ისე რომ დაუშვათ დამეტოვებინა ეს ახალი რაუტერი ერთ ოთახში და მეორე რაუტერი წამეღო, ანუ ძველი დაუშვათ რაღაცა სხვა ოთახში, ან თუნდაც შუაში დამედგა. და როგორც mesh სისტემა არის Wi-Fi-ების შემთხვევაში, დაახლოებით ისე იქნებოდა ორი Wi-Fi რა, სახში და შესაბამისად ნებისმიერ დროს დავიჭერდი Wi-Fi-ს. შედარებით უფრო რთული იქნებოდა პრინციპში ალბათ ეგ mesh სისტემის სახით რო გამეკეთებინა, იმიტომ რომ mesh სისტემა არის, როცა ერთი Wi-Fi გაქვს, მაგრამ ორი რაუტერი. და ფაქტიურად თუ დავუშვათ ერთი ოთახი ან სახლი გაქვს ძალიან დიდი და მარცხენა კუთხეში ერთი რაუტერი იგდგას და მარჯვნაში მეორე რაუტერი, შუაში რო იდგე, მაინც ორივეს დაიჭერს რა, ანუ ორი Wi-Fi-ს კარგად დაიჭერს. და ამ შემთხვევაში ხან ჩემ მომენტში იქნებოდა ისე რომ ან ერთს დაიჭერდა, ან მეორეს დაიჭერდა. და ალბათ მაგის გაკეთება მომიწევდა ჩემი ხელითვე. ხო და არ ვიცი ეგ რამდენად იმუშავებდა კარგად, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ორი Wi-Fi მაგ მხრივ იქნებოდა კარგი. თუმცა ნუ გავათიშე მაინც.
საბოლოოდ მოხდა ისე, რომ აპლიკაციას ყველაფერი გავაკეთე, დავარეგისტრირე, ყველაფერი კარგად მუშაობს ახლა, სხვადასხვა შორს იჭერს ასევე შედარებით უფრო და შედარებით უფრო სწრაფი არის. აი როგორი რაღაცა იცი? კაბელით რასაც ვიღებდი ინტერნეტს ამ ლეპტოპში, ეხლა ფაქტიურად Wi-Fi-ით ვიღებ იმ სისწრაფეს და იმ ყველაფერს მოკლედ, რასაც ვიღებდი კაბელით. აუ, კაი რა. მე მგონი წავაგეს. ეხლა მე რო ამ ჟანგიან მანქანით დავეწევი იმას. თან პოლიციას გავამეტი და ძალიან მაგარია. არა, სხვადასხვა მთლად-სწრაფადაც ვერ მინდის, მაგრამ როგორაც მინდის მე ახლა მაგას ვერ დავეწევი მე მგონი ამით. არა და რამდენი ვესროლე საბურავზე და მაინც რო არ გასკდა ეს საბურავი. რა ვიცი, ეხლა მე მგონი ჯობია რომ საერთოდ გავუქმდეს ეს მისი და თავიდან დავიწყო. მოიცა იქ რატო გამოჩინა ეხლა უცებ. ერთი წამი კაც, ერთი წამი. ეს ვინ არის? კაი მოდი მანდ ვიმიდეთ. და კიდე ეს გავიაროთ, ბარემ ახლა რომელიც ახლოს არის აქ. ამისიებს მე კიდე ვიდეოს გარეშეც გავრი, რა თქმა უნდა. რომ აი ძალიან მოსაწყენიც არ იყოს, პლუს კიდე ფულიც მექნება ბარემ დაგროვებული და მაგიტომაც კიდე ერთი მხრივ მაგიტომაც არის კარგი, რომ აი გვერდით მისიები რაც არის გავიარო ვიდეოს გარეშე. კაი, გადმოდი ახლა აქედან, აქ ესენი უცებ ამოხოცოთ, ფული ვიშოვოთ და რენოვაცია გავუკეთოთ ჩვენს პატარა სახლს. პოლიციას რა უნდა ახლა აქ? ან პოლიცია აქ რატო არის? შენით არის ხომ გონო? არა? ეს რა ბიტლზი? ერთი. გამოყავით ავე? ეგარი. ხო, მოკლედ კიდე რა უნდა გითხრათ, რა ვიცი, ინდეს გელაპარაკებით, რომ აი თუ რაღაც სათქმელი მაქვს, მეგონი ყველაფერს გეუბნებით ვაფშე აბსოლუტურად. პრინციპში ალბათ არც არის ცუდი, იმიტომ რომ ვიდეოში ხარ სულ თამაში ხარ ვილაპარაკებ, რაღაცა ხომ და თქვა ისედაც ან დამატებით ინფორმაცია ვარემ. იმიტომ რომ უფრო სახალხო იქნება თქვენც უფრო დაკავშირდებით ალბათ ჩემს ასე თუ ისე გარეცხოვრებასთან და ასე შემდეგ. ანუ უფრო მეგობრული გარემო იქნება რა, ესე რომ ვთქვათ. კაი, ეს უნდა ავაფეთქოთ, ხო? არ არის პრობლემა. უიმე, მოვკალი? არა, არ მომიკლე. ეს მხოლოდ $2000 არის, მე კიდე $10,000 მჭირდება. წესით ამისიის მერე თუ ეხა მოვკვდი ბევრჯერ, უნდა მქონდეს მაგის ფული და ვიღაცა მგონი სნაიპერს მოსვრის. თუ არა, თქვენ იყო მგონი. აი, სამსახური არის ძალიან კაი რაღაცა. ეხლა რა თქმა უნდა ძალიან კაი რაღაცა აბა სისულელი ხوار იქნება, მაგრამ ამას იმიტომ გეუბნებით, რომ აი იმდენი რაღაცის საშუალებას გაძლევს. უბრალოდ ერთი პრობლემა არის ის, რომ აი კარგი სამსახური თუ გინდა, რომელიც ბევრ ფულს იხდის და ანუ ასე შემდეგ, პროსტა მოგიწევს წვალება. და მაგას იმიტომ ამბობ ხა, რომ ეს მიგებაა რაღაცა. რო აი ბევრი რაღაცა გიწევს რომ გააკეთო, მაგალითად შემოწმებები, ტესტები, მერე კიდე რაღაც ყურადღების მიქცევები, მოკლედ იმდენი რაღაცა გიწევს რომ აი ძალიან ბევრია ტესტები და ასე შემდეგ. თუ ვინმეს უმუშავია მსგავსო და აი ოფიციალურ ადგილზე ესე რომ ვთქვათ, მიხვდება რა არის გულისხმობ ხა მეც. და ეგ ყველაფერი არის დამღლელი. შეიძლება თვითონ სამსახური როგორც ასეთი არ იყოს დამღლელი და იყოს ძალიან მაგარი, მაგრამ აი ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება რო გიწევს, აი უბრალოდ შენზე მოქმედებს ძალიან ესე რომ ვთქვათ რა. თორე კარგი ხელფასიან სამსახურს აი არ ჯობია არაფერი და არც არასდროს დავანებებდი თავს. უბრალოდ ეგ არის რა პრობლემა ერთი. აი მოდი ეს წამი აქეთ ავიღოთ ეს. იმიტომ რომ აი რა ვიცი, ეგ სამსახური რო არ მქონოდა, ეხა ვერ მივაღწევდი იმდენ რამეს, სადაც მივაღწია და მაგაში გულისხმობ იმას, რომ ლეპტოპის ყიდვის საშუალება მომცა, ურთიერთქმედების ყიდვის საშუალება მომცა, აგერ კიდე კონტროლერის, როუტერის, კიდე რა ვიცი,
კიდე რა ვიყიდე საათის ასევე და ასე შემდეგ. ნუ კიდე რაღაც თამაშების და ასე შემდეგ ისე შემდეგ. უბრალოდ ეგ არის რა პრობლემა, რომ აი ძალიან ბევრი რაღაცა გიწევს და რო გითხრათ ეხლა რომ მომწონს ეგ ფაქტი თქო მოგატყუებთ. თუმცა მალე ანუ დეკემბრის მერე აი ძალიან მინდა რომ გავაკეთო მანქანა. თორე გაფუჭებულ მანქანას აი ვეღარ უყურებ, ვეღარ შემიძლია გარეშე ჩავდივარ სავარჯიშოდ, ვინც ჩემს მეუღლეს ადენოს ხოლმე თვალს. აი არ შემიძლია რა გაფუჭებულ მანქანას ვეღარ უყურებ, თუმცა ჩემი რო არის და მაქვს რაღაცა გამოცდილება მაგ მანქანასთან და ვიცი თუ როგორ მახარებდა ეს რა ცუდი ხასიათის პროცესში და ასე შემდეგ. აი არ შემიძლია მაგ მანქანას უყურო გარეშე როგორ პებო ფაქტიურად და მტვერისგან ივსება. მინდა რომ საბოლოოდ გავაკეთო და მივხედო. კაი, აქ როგორ ჩანს რუკა უნდა ამეყო და მეტი არაფერი. ეხლა წავედით ჩვენ აქედან და მოიცა სად არის კაცო ეს? აუ ეს რა არის? ანუ აქ ეხლა იმიტომ მივდივარ რომ ის იარაღები და რაღაცები გაუნადგურო ამათ? ხო არ გადავ. კაი, CIA და ეგენი დამატებით რაღაცა მისიები არის, მაგათ გამკეთებელი ხომ მე რა თქმა უნდა არა ვარ. მოდი ეს ორი ხო არ ვქნება არემ და თუ რაღაცა იქნება მე ვიდეოს გარეშე წავალ აი აქ. კაი, წამოგენი გავაკეთეთ ახლა უცებ. მე მგონი გითხარი თუ არ მეთქვია არ მახსოვს, მაგრამ ინჟექტორები აქვს პრობლემა ჩემს მანქანას და ეგ ამაქვს გასაკეთებელი ერთადერთი. ხო და ინჟექტორები რო გავაკეთო, ანუ ადრეს გაფუჭდა ეგ მანქანა და ინჟექტორები იყო კიდე პრობლემა მაგისი, ანუ სახლში მოვდიოდი ფაქტიურად სანამ სახლში მოვიდოდი რაღაცა არ ვიცი ალბათ იქნებოდა 200 მეტრი დარჩენილი სახლამდე და მანქანამ დაიწყო აი საშინლად ბოლვა. და მე ვერ გავიგე რა ხდებოდა, მეთქი ანუ მოტორი დაისტუკა, მეთქი რაღაცა ანუ გადახურდა მოტორი, იმიტომ რომ ცოტა ვაგაზავებ თქვა რაღაც ეგეთი მსგავსი. მაგრამ ვერაფერი ვერ გავუგეთ და მე კიდე კომპიუტერზე მყავდა მოყვანილი ამ დავაერთებია კომპიუტერზე ვიღაც ერთ ადამიანს, ვინც ნუ ასეთ ვისი გამოცდილი არის ან მაგ საკითხში და მითხრა რომ ну, პრინციპში რა მითხრა თავიდან მომოტყუასავით, შეიძლება იმას არ იცოდა მოტყუება რა შოში არის. რომ აი ბენზინი გადასული არისო, კი არა და დიზელი არის მანქანაში ჩასმულიო. იმიტომ რომ ვერ გაიგო იმანაც რა ხდებოდა. ხო და ანუ გამიკვირდა მე მეთქი ანუ რა დიზელია მანქანაში ჩასმული. მე გავაკეთე ისე რომ ბენზინი ჩავასხი, ვითომ ბენზინი ჩაასხიო რა ბევრიო და გამოიტანსო. Up, გამოდიაგეთ. Don't you fucking move. Who the fuck invited you? Tell me everything about Santini. ყველაფერი მითხარი სენტინიზეო. You drive like this was my mama's car. Fuck. დელეჯემის მანქანა იყო ეს. ხო, რას გეუბნებოდით? და მითხრა ხო რომ აი გააკეთეო, ანუ მანქანაში ბენზინი ჩაასხიო და ცოტა ხანი იმოძრავე, ცოტა 1-2 მიეჭირეო და ანუ გავაო რა ეგ დიზელიო მანქანიდან. სამწუხაროდ დაუჯერე მაგ ადამიანს და გავაკეთე ეგრე. და ბენზინი კი არ დიზელი კი არ გავიდა ძრავიდან, დიზელს ახლა როგორ გადაამუშავდა ფიზიკურად მანქანა, რომელიც მუშაობს ბენზინზე. და ანუ თითქოს აი იმუშავასავით და არ ქონია არანაირი პრობლემა, არა თითქოს აი გააკეთდა. მაგის მერე მეორე დღეს მანქანა დავაყენე გარაჟში და ვიფიქრე რომ მეთქი ახლა გავალ მანქანიდან თქო. მოკვალით? ეგარ ვსო. გავალ გარეთ თქო, იმიტომ რომ ცოტა ანუ გამოვივლისავით რაღაცა 1-2-ს ვიზამ თქო რა მანქანით. გავედი გარე და მე ისევ გაფუჭდა. ანუ ისევ დაიწყო ბოლვა, კიდე ვერ გავიგე მანქანას აჭირდა. საბოლოოდ მე დაველაპარაკე ან კამეროების ჯგუფში რამდენიმე ადამიანს ვინც ერკვეოდა ამ ყველაფერში და აუხსენი ყველაფერი თუ რაც ხდებოდა, რომ ბოლავდა მანქანა თეთრად, გადახურდებოდა სავით რაღაცნაირად და პრობლემა ჰქონდა რა და იმათ მომითხრეს რომ ეგენი უეჭველი იქნება ინჟექტორების ბრალიო. მაგის მერე დავშალეთ მე და მომაჩვენა ეგ მანქანა და ვნახეთ რომ მართლაც ინჟექტორი ყოფილა გაფუჭებული ერთი და ბენზინს აფრქვევდა ძალიან ცუდად. აუ ამ ესენი ხო ვერ მოვიშორე რა. შემდეგ ვიყიდეთ მეორად ინჟექტორები, ერთი ცალი იყო, იმიტომ რომ ერთი ცალი იყო გაფუჭებული. ხო და მოიცა?
ყველაფერი გამოსწორდა. ანუ გააკეთა დაახლოებით 3 თვე ყველაფერი კარგად მუშაობდა. უბრალოდ 3 თვის მერე ეხლა ანუ დარბაზიდან რომ მოვდიოდი, კიდე გაფუჭდა. ანუ კიდე ინჟექტორების პრობლემა აქვს. ყოველ შემთხვევაში როცა შევერთით კომპიუტერზე, ეგრე დაწერა რომ ინჟექტორების პრობლემა არის კიდევ. და ეხლა მირჩევნია რომ ბარემ თუ ეგრე პრობლემური არის ეგ ინჟექტორები, მაშინ მირჩევნია რომ გავაკეთო მთლიანად. ანუ ახლები გავაკეთო, ვიდრე კიდე რაღაცა მეორედი გავაკეთო, რაღაცა 100 ლარა და მე კიდე გაფუჭდეს და მაგან შეიძლება საერთოდ გამოიწვიოს ის ფაქტი, რომ მთლიანად ძრავი გაფუჭდეს. ხო და მაგას მირჩევნია ბარემ GM-ისგან გამოვწერ ორიგინალებს. და ახლები მექნება ორიგინალებიდან და გამიზლებს იმდენი ხანი, რამდენიც გამიზლო ფაქტიურად, ან რამდენი ხანიც გაძლო იმათმა, რომლებიც ქარხნიდან გამოყვა მანქანას. იმიტომ რომ ფაქტიურად ქარხნულები იქნება ისინიც, უბრალოდ თითო ჯდება $120 თუ არ ვწდები და $120 თითოში თან 6 წელი მჭირდება, ლარებში გამოდის რაღაცა, ზუსტად არ ვიცი რამდენი გამოდის, მაგრამ მე მგონი 2000 ლარამდე არის, ანუ ჩამოტანით გამბაჟებით და ყველაფერი. არ ვიცი როგორ უნდა გამოვიწერო სხვადასხვაის. ხოდა მაგისთვის კიდე დამჭირდება იმ ჯუფელების დახმარება, ანუ თავად კამეროების ჯგუფში ვინც არის ხალხი. ნახოთ რა როგორ იქნება რა. 2000 ლარი ხა ძალიან ბევრი არის და არ მაქვს მაგდენი ფული, მაგრამ რაღაცა უნდა მოვახერხო რომ მანქანა გავაკეთო, თორემ არ მინდა რომ ეგრე გარაჟში ეგდოს და პებოდეს რა ფაქტიურად. კი ვთქვი რომ მეთქი ანუ თუ სხვა არაფერი ბარემ ანუ ჩემი შვილები გააკეთებენ თქო რა მაგ მანქანას. და მაგაში ის უგულისხმე რომ ხო იცი აი კაცი რო დაბერდებოდა მისი ძველი მანქანა რო გარაჟში ყავს და მე შვილიშვილები მოვლიან და უკეთებენ მანქანას რომ აი ნახეთ მამა რა ან ბაბუა თუ რაც არ უნდა იყოს მანქანა აგერ დაგირესტავრირეთო. და გეგმოსავით იყო ეგ რომ ვითომ მეთქი ანუ ჩემი შვილიშვილები ან შვილები თუ ოდესმე მეყოლება ეგენიც იგივეს გააკეთებენ თქო, მაგრამ მაგას ვერ დავალოდები, იმიტომ რომ მანქანა მინდა ძალიან. თან ეგ მანქანა. თორე ისე მანქანა ყავს. ნუ მამა ჩემს არის, მაგრამ ყავს რა ესე რო თქვა. ხო და ეგ თუ მოვაგვარე, მე ვეცდები რომ კიდე ან როგორ ვიზამიცი? ეგ პრობლემა თუ მოგვარდა და ცოტა რაღაცა ფული დამჭა, ან თუ არ დამჭა საერთოდ არაფერი ამ შემთხვევაში, მანქანას დავგოქავ, ნახავ თუ მოძრაობს, ანუ 1-2-ს გავივლი, გამოვილი. იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება, თუ რა თქმა უნდა გამოვიწერე ყველაფერი და კარგად იმუშავა ყველაფერმა და მე კიდე ვეცდები რომ გამოვცვალო spark plugs, როგორ არის ქართულად. აალების სანთლები, თუ სწორად მახსოვს ეგრე ქვია. ვეცდები რომ მე ეგენიც შევცვალო, იმიტომ რომ წინაზე რო ფრესკები გაფუჭდა, კი არა და ინჟექტორი რო გაფუჭდა, ეს იგივე პრინციპში. ერთ-ერთი იყო გაბზარული, ხო და მირჩევნია რომ ბარემ ეგენიც ახალი ჩავდგა. ალბათ დამიჯდება ჯამში მაგ მანქანის გაკეთება რაღაც 3000 ლარამდე, შეიძლება მეტი კიდე. და გაყიდვით აუ, ისინი მაინც უნდა გავაკეთო, ესე იგი, ანუ აზრი არ ქონდა აქ მოსვლას. და გაყიდო თუ მომინდა მაგ მანქანის, ანუ გაყიდოსაც კიდე პრინციპში არანაირი აზრი არ ექნება, იმ ხრივ რომ წარმოიდგინე ხა თუ მანქანას 3000 ლარი დავახარჯე და კიდე 7000-ს გავყიდე. არ ვიცი. და რო თქვა დაუშვათ რომ აი ნახეთ, ამდენი ფული დავახარჯე მანქანას, აი ესა და ეს ნაწილი არის სრულიად ახალი, ან მაინც არ უნდა იყიდეს რა. დაუშვათ რო დავახარჯე მანქანას $2000 და ყველაფერი ახალი ჩაუდგა და მე დაუშვათ $7000 მაგრად გავყიდო 8000-ად, ანუ არავინ არ იყიდეს ფიზიკურად 8-ად, იმიტომ რომ თითქოს აი არ აინტერესებს ხალხს ის რომ მანქანა არის ფაქტიურად მთლიანად რესტავრირებული და ახალი ნაწილებით გაკეთებული. მაგათ აინტერესებთ ის თუ აი რამდენად დაბალი ფასით იყიდიან, იმიტომ რომ წარმოიდგინე ხა მანქანას როცა არ ჭირდა ჩემ მანქანას არაფერი ვყიდიდი 7000-ად და მოვიდა 1-2 კაცი რა, ვისაც აინტერესებდა მანქანა და ვეუბნები რომ მეთქი ან მანქანას არაფერი არ ჭირს, იმიტომ რომ მაშინ მართლა არაფერი არ ჭირდა. ხო და ანუ 7-ად მოვყიდით ხო რა, დაკლებით ვერ დავაკლებ არაფერს, იმიტომ რომ ისედაც დაბალ ფასში ვყიდი მეთქი. მაშინაც მაგ მანქანაში მივეცი 7.5 თუ 7 აღარ მახსოვს რა, მაგრამ ფაქტობრივად იგივე ფასში ვყიდიდი მანქანას. და ანუ კიო, ანუ პრობლემა არ არის, დავილაპარაკოთ რაღაცა მოგვარდეთო ესო ისო, მაგრამ აგერო ვიღაცა სხვაც არისო, ვინც მანქანას ყიდისო, იგივე მანქანასო ამ კამერას ოღონ 5000-ად, ოღონ მატორი აქვს დასტიკულიო. ანუ მეთქი რას ადარებ რას? თუ მანქანას მატორი დასტიკული აქვს და ჩემი აგერ ფაქტობრივად ხედავ რომ კარგად დადის და კარგად მოძრაობს, მაშინ როგორ ადარებ მანქანას, რომელსაც მატორი აქვს დასტიკული მეთქი? ნუ არ მეთქვი ახლა მთლად ეგრე, მაგრამ ანუ ხო ხვდებით რა სტერეო შედარება არის. ხო და ნუ მაგიტო გულისხმობ იმას რომ
თუ დავახარჯე $2000 მანქანას მე გაყიდოს არანაირი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ წაგებაში წავალ, აი ძალიან წაგებაში წავალ. ეს რა მანქანაა? ხო, ნუ ეგ არის და ეგ რა, რაც მინდოდა რომ მეთქვა. თან ისეთი მანქანაა, რომ მარტო აი ერთი მინდა რომ სერვისი გავუკეთო მაგ მანქანას. აი მინდა რომ გავარკვიო შიგნიდან რა ხდება, ან მატორში რა როგორ არის, რომ აი დავრწმუნდი 100%-ით რომ არაფერი მანქანას არ ჭირს. თუ მაგაში დავრწმუნდები რომ მანქანას 100% არაფერი არ ჭირს და მხოლოდ ინჟექტორები აქვს შესაძლებელი და ასევე ალები, სანთლები, მაგ შემთხვევაში ვიქნები ეს რო ვთქვათ, შვიდად, იმიტომ რომ ვიფიქრებ რომ აი ამას გავაკეთებ და სო მე ან მანქანაზე პრობლემა რაც არის, ყველაფერი მოგვარდება. სო აშენდა ყველაფერი აიწყო. This is wild. How did you Spent a lot of years helping Sammy make this place what it was. ბევრი წლები გავიდა მის მერე ანუ სემს რო ხმარებოდი რომ ყველაფერი გამეკეთებიაო. get a pool table in there like Sammy always wanted? ეხა ზედასართული დარჩა. მოკლედ როგორც ადრე ვქონდა ისე გაკეთდა და მე მგონი უფრო უკეთესად კიდე. ეხა აქ ხალხიც იქნება და შეიძლება ბიზნესიც ავით იყოს რა, ანუ ფული შემოვიდეს აქედან. კაი, მეორე სართული დაგვრჩა ეხა გასაკეთებელი, ხო? What's next, honey? Complete redo the floors and repaint the basement to bring it more upscale. ანუ შეგვიძლია რომ კიდე გავაკეთოთ ეხა ჩვენ პადვალი ესე რომ ვთქვათ და კიდე ეს სართული. ანუ უფრო რომ გალამაზდეს, ოღონ ავაჭირდება 35000. მე აქ შეგვიძლია ბარის ადგილი გავაკეთოთ, ამას კიდე 5000 სჭირდება და 5000 არც ისე ბევრი არის. აქ მე ფოტოს დადგმა შეგვიძლია, მე მგონი ამის ფული ახაც უნდა მქონდეს. ლინკოლნი არის, მე მგონი ეგ და სამი, ხო? თუ სწორად მახსოვს. ამის ფული მაქვს, მოდი ის გავაკეთოთ ბარემ, იმიტომ რომ მე ვიცი რომ დამეხარჯება. ამასაც 5000 უნდა კიდე ეს რო გაკეთდეს აკაურობა. ნუ გასაგებია რა, ნენელა ესე იგი ან ფულს გამოვიყენებ იმაში რომ აკაურობა ესე ვთქვათ მოვხოდო. კაი, ეხლა აქედან თუ გავედი მე კაი იქნება. სოეგარ. თან მაგ მანქანას ანუ ჩემ მანქანას კიდე აქვს ის კარგი რომ ჩამოსული ისეთი არის რომ აი ჟანგი არ აქვს არანაირი, ანუ ერთი პატარა ჟანგი შეიძლება ვენახოთ ვერსად. ნუ ყოველ შემთხვევაში მე მაგ მანქანას რაც ვუყურებ ყველგან, ანუ ჟანგის ნატამალი არ აქვს არსად. და ეგეც კიდე საკმაოდ მახარებს. და ნუ კარგი არის რა. თან ნახეთ 2011-იანია თუ 12-იანია, კარგად არ მახსოვს ახლა მართლა უნდა გადავხედო მე ჩემს ძველ პოსტებს რომ გავიხსენ რომელ წლიანია მანქანა. მაგრამ ხო ანუ ჟანგი არ აქვს არანაირი, გარბენი აქვს 160000 კილომეტრი და მაგ წლოვანობის მანქანისთვის ან კამაროსთვის ეგ გარბენი არის ფაქტობრივად არაფერი, იმიტომ რომ ეხა 20-იანები რო არის მანქანები, კამაროები იმათ აქვს რაღაცა 100000 მილი, 150000 მილი და ეგ უდრის ფაქტობრივად რაღაცა 200000 კილომეტრს. მით უმეტეს დოჯები რო არის აი ჩელენჯერები. მაგენსაც აი ძალიან დიდი და ბევრი გარბენი აქვს და ანუ ეგეც კარგი არის რომ ამ მანქანას აქვს დაბალი რაოდენობის გარბენი. ხო და რა ვიცი, თუ მოვხოდე და გავაკეთე, მე გაყიდოს აღაზრი აქვს. ერთი მინდა რომ კორვეტი მყავდეს, აი ძალიან საშინლად მინდა რომ კორვეტი მყავდეს. ოღონ C7 Z6. C6-ს ვარს არ ვიტყოდი რა თქმა უნდა, უბრალოდ რა პრინციპში ორივე ძალიან მინდა რა, ან ერთი ან მეორე, რომელიც საშუალებას მექნება, მინდა რომ ან ერთი მყავდეს ან მეორე. და რავი, ამ მანქანას ალბათ გვერდზე დავუყენებდი ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ეს მანქანა არის ჩემი პირველი სპორტს კარი, ესე რომ ვთქვათ, სპორტული მანქანა, რომელიც მინდა რომ ალბათ სულ დავიტოვო და სულ მყავდეს, როგორც აი რაღაცა მახსოვრობა და ასე შემდეგ და მე თუ დავუშვათ შვილი მეყოლება, შეიძლება რომ შვილი რო გახდება 18-ის და ეს მანქანა რო უკვე იქნება რაღაცა კოლექციონერების მანქანა, მე ფაქტობრივად შეიძლება რომ ეს მანქანა შვილს ვაჩუქო. თუ ოდესმე მოხდება ეგ რა თქმა უნდა. მანამდე კარგად ვასწავლე ტარებას, კარგად რაღაცა იქნება, ეს იქნება და საბოლოოდ ეყოლება მაგას და იმედია რომ არ გააფუჭებს ან არ დაამტვრევს რაღაცა და რაღაცა არ შევარდება. ნუ მაინც მანქანას ეგეთი რაღაცა რომ მოხდეს, მაგრამ მაინც სიტყვას ვლაპარაკობ რა. იმიტომ რომ მე რო ეგ მანქანა მყავდა, ვიყავი თინეიჯერი და აი ისე ვულიდი რომ არაფერი არ გამიფუჭებია მაგ მანქანაზე, ანუ პირიქით ერთხელ დამეტაკეს გვერდზე კარებთან, ეგეთ კიდე დიდი რაღაც პრობლემა არ ყოფილა, ეგრევე მარტივად გასწორდა და ყველაფერი იყო ისე როგორც იყო ადრე. სხვა დანარჩენი უბრალოდ ფართე მანქანა რო იყო, ანუ ვერ ვეგუებოდისავით და 1-2 მომენტი იყო, როდესაც ფარი გავკარი მეორე მანქანის ფარს, მაგრამ არაფერი არ მოტეხილა, არაფერი ეგეთი არ ყოფილა, ყველაფერი ანუ კარგად დამთავრდა ესე რომ ვთქვათ რა.
თან წარმოიდგინე ხა ერთ 20 წელიწადში ეს მანქანები როგორი იშვიათი იქნება, რომ შეიძლება არც იყოს იშვიათი, მაგრამ ან შეიძლება იყოს პირიქით, იმიტომ რომ საქართველოში ხა 2013 წელზე ქვემოთ მანქანას ვერ ჩამოიყვან, რაც არის სრული ნაგავი და სისულელე კანონი, იმედია მოგა შეცვლიან, მაგრამ თუ არ შეცვლიან ან თუ შეცვლიან, მაინც იშვიათი იქნება ეს მანქანები საქართველოში და ვიღაცა რომ 20 წლის მერე ივლის ესეთი მანქანით ცოტა ისეთი თემა იქნება, ანუ მაგარი თემა იქნება ესე რომ ვთქვათ, ან ძველებური რაღაც ამერიკული მუსიკებით. გხვდებით. მოკლედ ძალიან შევყევი ახლა ლაპარაკს, ანუ არ ვაპირებდი რომ აქ მოსულიყავი და ეს გამეკეთებინა, მაგრამ რაღაც შევყევი ლაპარაკს, მოდი ბარემ ისიც გავაკეთოს. იმედია რომ მანქანასაც მე გავაკეთებ და ეგ იქნება რა. კლაუსო, კაი კაცო. წერილების კითხვა ხა არ მინდა, იმიტომ რომ ეს ამასე კრედიტი მისიები არის მაინც. ეხა მე ფაქტიურად ვაკეთებ იმას, რომ მორკანოს და რაც უნდა წასულიყო, იმათ ვანადგურებ, ანუ იმ ნივთებს, ანუ მორკანოს კაზინოში რაც უნდა მისულიყო. მე მგონი რენზო თუ რაღაც რეზო თუ ვინც არის, მოკლედ ის კაცი ის გაბრაზდება ალბათ ამ საქციელზე. და საბოლოოდ შეიძლება გამოვიდეს და ირიცხვი შემხვდეს, რაც არ მგონია რომ მოხდეს, მაგრამ შეიძლება ეგრე ქნას. და მე გავიგებ კიდე მარკონოზე რაღაცეებს მაგის დაკითხვით. კაი, ეხლა ერთი დამჭა, ანუ იქეთ, მაგას უკვე მე ვიდეოში გავაკეთებ, ანუ მეორე ვიდეოში, იმიტომ რომ ეხლა ძალიან მაგედმშია. და მე უნდა წავიდე კიდე უნივერსიტეტში სამწუხაროდ. და სამსახურს კიდე რაც შეეხება, ბარემ მაგასაც დავამატებ, ანუ მინდა რომ უკვე შემიძლია რომ მივიდე იმ კაცთან. ანუ ამის გაკეთება აღარ მიწევს უკვე რაც კარგია, იმიტომ რომ ეს რო გავაკეთე ფულს მაინც არ მომცემს და ჯობია რომ ეგრევე წავიდე ამ კაცთან და ამას დაველაპარაკო. თუ უნდა გავაკეთო ესეც. კაი, მოდი გავაკეთოთ ბარემ ეგეც ოღონ ვიდეოს გარეშე. რომ მე კიდე უკან დაბრუნება არ მომიწიოს. სამსახურსაც შეეხება, მოკლედ მაგ ტესტების და რაღაცების გამო შეიძლება მომიწიოს წამოსვლა მაქედან, იმიტომ რომ აი ძალიან ბევრი რაღაცა არის რა. აი, ეხლა რომ დავიწყო მაგაზე ლაპარაკი, შეიძლება თქვენ თქვათ, რომ მე რა კაცო, ანუ გააკეთე ყველაფერი რა უნდა მაგას და შემდეგ, მაგრამ ანუ ისე ისტრესები და ისეთი რაღაც ამბები ხდება, რომ ან მაგას ალბათ მხოლოდ მე თუ გავიგებ, იმიტომ რომ ჩემში რა ხდება, მე ვიცი მარტო და არა დაუშვათ იმ ადამიანმა, ვისაც უყვები მაგ ისტორიას. ამიტომაც შეიძლება დავანებო თავი, შეიძლება არ დავანებო. გეგმაში მქონდა რომ უკვე დავანებებია თავი და მე თქვა იმათვის რომ მეთქი მიდივარ სამსახურიდან თქო, მაგრამ მე მგონი გავაგრძელებ რა, იმიტომ რომ მანქანა მინდა რომ გავაკეთო და მე კიდე მინდა რომ ფული დავაგროვო კორვეტისთვის, რომ გვერდით მივუყენო ჩემს კამეროს. მოკლედ, ეხა წავედი, იმიტომ რომ ძალიან მართლა ბევრი ლაპარაკი გამომივიდა და იმედია კიდე მიკროფონიც არ იყო ცუდი ხმით, იმიტომ რომ ზოგჯერ ჩვევია ხოლმე მიკროფონს რომ ხმა ფუჭდება. წარმოდები ყველას, წარმოდები მეც იმაში თუ რაღაც გითხარით და იმედია რომ ყველაფერი გამოვა ისე როგორც მინდა. ეხა კიდე დროებით და ეგ არის და ეგ.